Oh, is it us? Is she crot? Is Luca? Crot. Cam ajovat, megobrebo, mevar Lucaio și Dida, dar îmi brundit morgi, bakuriani slogit, ძალიან დიდ ხანს კვირდებოდით, აი მართლა ძალიან დიდი ხანი გეგმავდით. Ამას მე და ჩემი ერთი ვინ მოდი, მოდი მეგობარო, მოდი, მიესალმე. Გამარჯობა. Ეს არის ვინ ახარ შენ? Gabriela. Кай, Gabriela, ეს ჩემი ძმა. Მოკლედ მეხმარება ძალიან ბევრ რამეში, ამ ბაკურიანის ვლოგში, ანუ ჩემი ასისტენტიც არის. Ეხლა ვიდეოს აკონტროლებდა, როგორ იწერდა. Პატარა თეატრიც დავით, ხო, Gabriela? Და მოკლედ, ანუ ცი, რავი, რამე სიტყვა ბაკურიანის ვლოგის შესახებ? Ვემზადებით ბაკურიანში. Mhm, video? Ro catalogot video. Mhm, yoki. Ki martalia? Davdet video. Davdet videos YouTube-ze, ratkma unda, uqve ukurebt tkuena videos da moklet avits nakhot, ravi, rogor tsava chveni sakme da. Ki, ki, da dabrunde, anu uqve dabrundebit am videos etats shevkravt, am dakidev ragats videobs. Რომლებიც ბაკურიანში გელდება და არ ვიცი, ვინ ძალიან კარგი ვლოგი უნდა გამოვიდეს, თქვენ კი არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. კი ბატონო, ეს იყო მეგობრებო, პატარა პატარა შესავალი ჩვენი ვლოგის. არ მოიწყინოთ, დაგიბრუნდებით რამდენიმე წამში. აბა თქვენით. Გამარჯობა მეგობრებო, მე დავბრუნდი ისე ბაკურიანით, აი, ოფისით ამირანის პარკში. Მოკლედ როგორც გითხარით, ვიგებთ ნელ-ნელა და ვაგრძელებთ ეპიზოდების გადაღებას. თოვლი კარგად არ დაგხვდა, მაგრამ ვცდილობთ რომ რაღაც გავაკეთოთ, ასე რომ არ ვიცი, აი გაბრიელიც აქ არის, გაბრიელი ესამე. Გამარჯობა. ხო და არ ვიცი, მოკლედ ნახოთ რა როგორ იქნება. კიწაბო ვიგეთ ეს გუნდის გასა. აი აქ რაღაცებია. თოვლი კი ჯერ არ დაგხვდა და არ ვიცი, მოკლედ დაგიბრუნდებით რაღაც საინტერესო და საინტერესო ეპიზოდით. აბა თქვენთვის არ მოიწყინოთ. Da, da, bundis megobrebo, ყველ დიდველი ამირანის პარკში მირაფერი ნახეთ და იწვიმათ და იწყო ამირანის პარკში რახან და რადგან ვერაფერი ნახეთ. ამოვედით დიდველზე და ეხა დაგანახეთ. Ну, რა დიდველზე არ ვართ, მანა დიდველთან ვართ რა. ტყეში და ეხა დაგანახეთ კარჩე. Რა ხდება? Are mare. Რა ხდება? ჩვენს გასო, აი ასეთი აი ასეთი ამბებია ნახეთ. ხალხიც არის. დავით დავზუმოთ. Gabriela. და ნუ ცოტა თოვლიც. ცოტა. ახეთ მაინც არის. ასე რომ. მაგრისი. ხედი, აი მარა სამწუხაროდა თორი კიდე არ არის. გავაგრძელოთ, წავიდეთ. Gabriela. Gabriela, ერთი გუნდა გვესროლი, აბა გვესროლი. Გვესროლი Gabriela. Gabri, გამოისროლი. ესეთი ამბებია. Gabriela, მიდი გამოუშვი Gabriela. ერთი გუნდა, მიდი. არა, ინი ვერ იგებს, იმიტომ რომ არ არის გამოთვალე. აქეთ ხარეს. აი. ოპა, გამოუშვა. მიდი გაბი კიდე. Sade. Ai მეგობრებო, ეს ხდება აი აქეთ. მაგრესი. სახლები ჭირმება, ასე ვთქვათ, მაგრამ სხვა შეიძლება რომ დავაკვირდით რომ ამოვდიოდით. ყველა არის ერთ. ანუ აი ეს სამიც და იქ ხარისად ბევრი არის ერთნაირი. იქ ხარეს. კარგით, მიდით აღარ მოგაცდინთ და დაბრუნდებით უკვე საინტერესო კადრებით.
მოგესალმებით მეგობრებო, კი არა დავბრუნდით ისე აი გავდით კამერასაც, კამერასაც. აი ეს გუნდაობის ეპიზოდებით. აი ლივს გამოგვათქა ეს ფელი ვლოგი ქონდა. მოდი არა მე მე აი შეგეს. აი ესეთი ამბებია მოკლედ გუნდაობის. ვაკურია შეი კამერასაც კამ ოპერატორო. აი ესეთი ამბებია და რა ვიცი თუ გამოჩნდა კიდევ რამე გასაღები აუცილებლად. მოდი ამა დაბრუნდებით ამ თქვენთვის ნახვამდის კი არ დროებით და განვაგრძობთ მორგი ეპიზოდი. და და მეგობრებო ჩვენ უკვე თოვლით როგორც ხედავთ, როგორც შეგვიძლია დაბრუნდებით თოვლით თქო და დაბრუნდით. და ჩემთან ერთად კიდევ არის ჩემი ძმა. და მიესალმე კიდევ ერთხელ. წინა. კარგი ყოველი ეპიზოდის დაწყება. სას ასე ვთქვა მიესალმებით. კარგი ნახეთ, აი სულ ძალიან დიდი თოვლი მოვიდა ახლა კიდევ გარედან არ ჩანს, თორე ისე ძალიან ძალიან დიდი თოვლი არის ფანჯრებიდან. მოკლედ რაც თქვია ბარტის ახლა დაგანახეთ რა ხდება აი აქ. აი აი მეგობრებო, სუდა თოვლია ყველაფერი. ნახეთ. სწრაფად მოვიდა ძალიან დიდი თოვლი, კარგით. ეხა წავიდეთ სათხილამურო ტრასაზე. აი ეხა ვნახავთ სათხილამურო ტრასას. არ ვიცი, შეიძლება ვლოგში მოვახვედროთ, იმიტომ რომ არ ვიცი, ვნახოთ ჯერ რა და როგორ იქნება. აი აი მეგობრებო, ეხლა მივზუმოთ სათხილამურო ტრასისკენ. აი ეს არის და აი აქ არიან ძახარისხი აერია უკვე დაბრუნდა ჩანს. აი აქ აქეთ ხარის არიან ბავშვები. დღეს ძალიან დიდი თოვლი მოვიდა როგორც ხედავთ და მაინც ახა იმდენად უკვე ისეთ ცოტა ბავშვები აღარ არიან როგორ რამდენი იყვნენ და როგორც იყვნენ. და ეხა ძალიან ისეთ თოვლი მოვიდა, ფხუიერი თოვლი მოვიდა და ჩვენ არ ვიცით ეხლა გუნდებისგან შეიძლება ავაშენოთ სასახლე, რომელიც დიდველისკენ რომ ავიცი ქავაშენეთ, მაგრამ მაგ დღეს არ მქონდა წაღებული კამერა და ამიტომ ვეღარ მოახვედრეთ ვლოგში. და ეხა ძალიან ძალიან მხნიერი თოვლია. ვარ ჩემი ძმა რომ ჩამოვიდა, რა თქო გაბრიელ, რო ვერ გააკეთე გუნდები, რა თქვი? ფხნილიაო, ხო? ხო, ზუსტად აი ესე და მართლა ფხნილივი თოვლია და არ ვიცი, რავი, დაგიბრუნდებით მოკლედ. თუ ავაშენებთ, შენების პროცესიდან შეიძლება, თუ ავაშენებთ, თუ არა და რაღაცა სხვა იქნება შემდეგი. აბა თქვენთვის არ მოიწყინო და დაუბრუნდებით. აი ესეთი თოვლია კიდევ ერთხელ გეუბნებით ძალიან. 15 იანვარს მეგობრებო. 12 საათია პირველი დაიწყო და ეს ძალიან მაგარი თოვლია დილიდან მოდის. აბა თქვენიც და დაგიბრუნდებით საინტერესო ეპიზოდებით. წავიდა. აა მეგობრებო, დაგბრუნდით, როგორც ხედავთ ციებით. ხილამურები გვინდოდა, მაგრამ არ საშინელება ეს ხილამურების გარჩევა ყურიანი. მაგრამ რაც შეგვიძლია, აი ცი გააბიეთ. შეიძლება ვიგაცნებთ ხედავთ რომ ამ ალბათ ექნებოდა თქვენ. ასე რომ აიო ხილამურები და რაც სიგები აბიეთ ისინი ჩამოსულიავდით. აა აუ აუ სანამ გინდებით ისე მეგობრებო, უკვე კიდევ დავსრიალო.